ვლადიმერ პუტინის ახალი ინიციატივა და ევრაზიული კავშირის შექმნისკენ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი. გამარტივებული წესით მიენიჭოთ რუსეთის მოქალაქეობა მათ, ვინც საბჭოთა კავშირის მოქალაქე იყო ან ვისი მშობლებიც საბჭოთა კავშირში ცხოვრობდა. ქართველი ექსპერტების განცხადებით რუსეთის პრეზიდენტის ინიციატივა პოსტ-საბჭოთა სივრცეში რუსეთის სასარგებლოთ გრავიტაციული ცენტრის შექმნას ემსახურება, თუმცა მისი განხორციელების შანსები რუსეთს პრაქტიკულად აღარ აქვს დარჩენილი. პაატა აბულაძე ერთ-ერთია იმ ათასობით ქართველს შორის, ვისი დეპორტაციაც ვლადიმერ პუტინის მითითებით 2006 წელს განხორციელდა. ამბობს, რომ ამის გამო შვილებთან, რომლებიც რუსეთის მოქალაქეები არიან, ურთიერთობას ვეღარ ახერხებს. იქ ამყავს ოჯახი, ორი ბიჭი, დაბადებული გაზრდილები კი ჩემი გვარით, მოქალაქეები რუსეთის ფედერაციის. გამომატო დეპორტის საქართველოში, მიუმართე ლავროს, მიუმართე საელჩოებს. მოკლედ ამიხსენეს, რომ ოჯახის წევრები არ ითვლება ახლობლად. ეხლა როგორც გავიგე, რა ვიცი, გააშეამსუბუქეთო და კი დამინგრიეს ეს ოჯახი. 2006 წელს ქართველების რუსეთიდან დეპორტაციის ოფიციალური მოტივი ამ ქვეყნის მოქალაქეობის არ ქონა იყო. თუმცა 9 ივლისს რუსეთის პრეზიდენტმა დიპლომატებს ახალი ინიციატივის შესახებ განუცხადა. Многие хотят დღეს ბევრს რუს ისტორიულ სამშობლოს დაეხმაროს, რასაც ჩვენი წარმომადგენლობები სათანადოდ ვერ აფასებენ. მივიჩნევ, რომ აუცილებელია გამარტივებულად მიენიჭოს რუსეთის მოქალაქეობა მათ, ვინც საბჭოთა კავშირის მოქალაქე იყო, ან საბჭოთა კავშირში დაბადებულთა პირდაპირ შთამომავალია. То был гражданином СССР и прямым потомком родившихся в Советском Союзе. Владимир Путинის ინიციატივას მოქალაქეობის ახალი წესის შესახებ საქართველოს პარლამენტში ეხმაურებიან. თუ რამდენიმე თვის წინ მანვე თქვა, რომ რუსეთის სახელმწიფოს მიზანია აღადგინოს ევრაზიული კავშირი, რომელიც იქნება იმ ფარგლებში, რა ფარგლებშიც იყოს საბჭოთა კავშირი და უფრო ადრე რუსული იმპერია. როგორიც არ უნდა იყოს რუსეთის მცდელობა საბჭოთა კავშირის რეანიმაციის, მისი მოდერნიზებული სახით აღდგენის, ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ნატოსთან შემდგომ ინტეგრაციას, გავაგრძელებთ საერთაშორისო მისიებში მონაწილეობას. საქართველოს სტრატეგიისა და საერთაშორისო კვლევის ფონდში მიაჩნიათ, რომ რუსეთის პრეზიდენტის ინიციატივა ევრაზიული კავშირის შექმნას უკავშირდება. თუმცა, როგორც აქ აღნიშნავენ, ამ ინიციატივას პერსპექტივა არ აქვს. მოქალაქეობის მიცემა რუსეთისა ნიშნავს რუსეთის სახელმწიფოს მხრიდან სხვასთან ერთად იმ დაგვარი ვალდებულების აღებას, როგორც არის სამსახურის უზრუნველყოფა, ყოველ შემთხვევაში ხელშეწყობა, საპენსიო უზრუნველყოფა და ასე შემდეგ. და რუსეთის ბიუჯეტი ფიქრობ, რომ აზრდოგავა სულ უფრო და უფრო ნაკლებად შეძლებს არათუ პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან ახალი მოქალაქეების უზრუნველყოფას, არამედ თავის საკუთარი მოქალაქეების უზრუნველყოფასაც. რუსეთის საემიგრაციო სამსახურმა 9000-მდე ქართველის დეპორტაციის გადაწყვეტილება ზუსტად ერთი თვის წინ მიიღო.